Გამარჯობა მე გუბრებო. ეს არის გადაცემა ფიქრია მოძრაობული მომავალია. ჩვენ საუბრობთ მომავალზე. მომავალზე რომ ვისაუბროთ, წარსული უნდა გავაანალიზოთ. საქართველოსთვის განსაკუთრებული დღეებია. 31 მარტი, სულ რამდენიმე დღის წინ იყო. 9 აპრილი მოდის, იქეთ 26 მაისია. 31 მარტი ერთ-ერთი დიდი ნიშანსვეტი იყო საქართველოს ისტორიაში. Იმიტომ რომ იმ დღეს შედგა რეფერენდუმი საქართველოს დამოუკიდებლობის თაობაზე, ეს ერთი და მეორე, იმ დღეს შედგა პირველი მრავალპარტიული ადგილობრივი არჩევნები. Სწორედ იმ სქემით და იმ სისტემით, რომლითაც მეცნიერთა კონგრესი დღეს ითხოვს ახალი პარლამენტის, ანუ პროფესიონალთა პარლამენტის არჩევას. Ჩვენ დღეს ამ დეტალებში არ შევალთ ის, მაგრამ წინ 9 აპრილია. 9 აპრილი ვიცით, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის ხელმოწერა შედგა საქართველოს დამოუკიდებლობის აქტზე. Ვარ ბედნიერი, რომ ვთქვათ, ვარ ისპირეუნება, რომელმაც ხელი მოაწერა ჩვენს მეგობრებთან, კოლეგებთან, ვინც მაშინ ვიყავით პირველ პარლამენტში. Დღეს არის განსაკუთრებული ჩემთვის, იმიტომ რომ რამდენიმე პიროვნება, რომელმაც მონაწილეობა მიიღო ამ გადაცემაში, აი ბოლოს იყო ბატონი ბარათაშვილი, ძალიან ცნობილი პიროვნება, და მისი კიდე იყო ბატონი ნუგზარშავთვალაძე, ძალიან ბევრი ვინმესთან ჰქონდა ჩვენ ეს საუბრები. Დღეს არის კარგი განსაკუთრებული, იმიტომ რომ ბრგვალი მაგიდის ერთ-ერთ გამორჩეულ წევრთან, პიროვნებასთან, რომელიც აი დღემდე, როგორც იტყვიან, იმ აკადემიზმით აგრძელებს ცხოვრებას და მოღვაწეობას, რომელიც მაშინ ქონდა და მე ერთი და ორი დღე არ ვიცნობ მას, რომელმაც ძალიან ბევრ ამაზე უარი თქვა და სადაც საკითხი იყო გადასაწყვეტი საქართველოსთვის მნიშვნელოვანი, სწორედ იქ წავიდა და სწორედ იმის გათვალისწინებით, რომ მაშინ ადგილობრივი არჩევნები სწორედ განსაკუთრებული სისტემი ჩატარდა და ამის ერთ-ერთი ავტორი, მონაწილე ყველაფერი ამისა იყო ბატონი ირაკლი გაგნიძე, გახლავთ ეს პიროვნება, რომელსაც მე არამარტო იმიტომ რომ თქვათ აი პოლიტიკაში მოდის და აი ყოველთვის გამოკვეთილად ესეთი ქართული პოზიციით და იქეთ-აქეთ არ უთამაშნია, არამედ იმითაც, რომ მას აქვს პროფესიული ხედვა მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით. ეს განსაკუთრებით სოფელს უკავშირდება. მე ძველიდან მახსოვს ის, რაც დაკავშირებული იყო ეროვნული სკოლა მუზეუმი, რომელიც ჰაერივი ჩილდება დღეს ქვეყანას. მე ვიცი ამას, ვთქვათ, ბატონ კოსტავასთან ერთად როგორ ფიქრობდა, როგორ აკეთებდა, როგორ მიდიოდა მაშინ ამ ისინი. მოგლედ, იქ იყო კიდე ძალიან ბევრი რამ, ვართა კავშირის შექმნა, მაჟორიტარ დეპუტატთა რაღაც დიდი ერთობის შექმნა და ძალიან ბევრი კარგი რამ არის ის სახელთან დაკავშირებული და მას არ იყო მარტო ეს ჩაკეტილი პიროვნება და დიდი ურთიერთობები ყველა საელჩოსთან დაამყარა და ძალიან ბევრი საელჩო საახთოვანებით რო შეხვდა ამ იდეას. Სწორედ აი ამიტომ იყო რომ ევროპაში მიიწვიეს და ჰოლანდიაში გაიარა ძალიან დიდი კურსი ყველაფერი იმისა, რაც სოფლის მეურნეობას შეიძლება. ჰოლანდიას იმიტომ ამბობთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების შემდგომ ჰოლანდია გახლავთ სწორედ ის ქვეყანა, რომელიც სოფლის მეურნეობის ხაზით, ასე ამ მგონი ბატონო ირაკლი რა, ყველაზე მეტ პროდუქციას აწარმოებს. ჩვენ დღეს არ გვექნება რაიმე კონკრეტული, დღეს ძალიან კარგ პიროვნებებთან, მეცნიერთა კონგრესის წევრებთან ჰქონდა მას შეხვედრა და ძალიან კარგ რამეებზე დავილაპარაკეთ და ეს სოფელთან დაკავშირებული შემდგომი საკითხებია, თუმცა როგორც ჩათვლის საჭირო დღეს ზოგიერთ რამე შეიძლება შეეხოს, მაგრამ დღეს ჩვენ ლაპარაკობთ აი მარტის თვეში, როცა აპრილი დაიწყო, 31 მარტიდან 9 აპრილამდე ეს გადაცემა არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ლაპარაკობთ იმ დიდ ეროვნულ განწყობაზე, რომელიც მაშინ იყო საქართველოში, რომელმაც არნახულად შეკრა საქართველო, როცა ყველას დაავიწყა პარტიულობა, დაავიწყა პარტია, როდესაც ერთ დიდ გუნდად შეიკრა, ასე იყო მე მგონი ბატონო ირაკლი, მაშინ მთელი საქართველო ყოველგვარი დაპირისპირების, ალბათ ეს ერთი არჩევნები იყო, რომელიც არც გაყალბებულა და არჩევნების შემდგომ კიდე ის არ ყოფილა, როგორც იტყვიან, შეურაცხყოფელი რამე არ ყოფილა, ყველა თავიდანვე ძალიან კარგად შეხვდა, იმიტომ რომ ეს იყო მთელი ქართული განწყობის გამარჯვება, ეროვნული სულის გამარჯვება იყო და აი ვამბობ, რომ ერთ სულად იყო შეკრული. მე ასე მინდა დავიწყო ბატონო ირაკლი და თქვენ მინდა გთხოვოთ, გააგრძელოთ, რომ მე მჩება შტაბისტილება ჩვენ, ვისთანაც ჰქონდა წინა საუბრები, ყველა თქვა, რომ ჩვენ ამისთვის დღევანდელი საქართველო, როგორიც არის,
ასეთი საქართველოზე არ ფიქრობდით მაშინ. ჩვენ სხვანაირი საქართველო გქონდა. ჩვენ მაშინ სხვანაირად უყურებდით მომავალს, სხვანაირად წარმოგვედგინა, რომ ეს იქნებოდა დიდი ეროვნული სულის ქვეყანა, ეროვნული განწყობის ქვეყანა. ჩვენ მაშინ ფიქრობდით იმაზე, რომ სხვანაირად უნდა განვითარებულიყო ჩვენი საგარეო ხაზი. არ ვიცი, დამეთანხმებით თუ არა, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ არ განვითარდა ყველაფერი ეს მაშინ, როგორც ჰქონდა ჩვენ წარმოდგენილი, თუნდაც აი ეს ურთიერთობები იმ განწყობით, რომ წასულიყო ურთიერთობები თუნდაც რუსეთთან, როგორიც იყო მაშინ და როგორიც ჰქონდა, თუნდაც თვითონ ზვიად გამსახურდია ეს. მე გარწმუნებ თქვენ, რომ ძალიან ბევრი პრობლემა ჩვენ თავიდან მოხსნილი გვექნებოდა. არ წავიდა ეს ურთიერთობები იმ განწყობით, რომელიც ჩვენ მაშინ ჰქონდა ევროპასთან დაკავშირებით. არ წავიდა ამ ურთიერთობები იმ განწყობით, რომელიც ჰქონდა ჩვენ მაშინ ამერიკასთან დაკავშირებით. გახსოვთ, ახლა ყველაზე დიდი მძიმე განწყობა, ვინც ჩამოაყალიბა ბატონი ზვიადის მიმართ, რომ დინების საწინააღმდეგოდ მიცურავსო, სწორედ ამერიკის პრეზიდენტი გახდა. და ჩვენ მაშინ ძალიან, საქართველოში ძალიან ბევრი შეწუხდა ყველაფერი ამის გამო. იყვნენ ადამიანები, რომლებმაც გაიხარეს, რომ და ეს მერე საფუძვლად დაედო ძალიან ბევრ რამეს. და ამიტომ მე მაინც მგონია, რომ სულიად სხვა იყო ის. მე მაშინ ვტრიალებდი ყველაფერ ამაში, ვტრიალებდი და ვიცი ესენი ყველაფერი. მაშინ არ ამგონია, რომ რა ვიცი, თქვენ ახლა სხვა აზრი გქონდეთ, რომ ჩვენ მაშინ უნდა მიგვეღო კანონი, სწორედ ილუსტრაციის თაობაზე. ძალიან სერიოზული იყო ეს ჩვენთვის, საბედისწერო აღმოჩნდა ეს ბევრი რამის გამო. მე გუშინ ერთ გადაცემაში გავიხსენე, რომ ესე იგი მაშინ გუმბარიძე ამბობდა, რომ ამდენი მიტმასტილი და ამდენი საეჭო პიროვნება, რაც არის და დაკავშირებული ეროვნულ მოძრაობასთან, მე არასდროს ასად არ მინახავსო. და ხა გუმბარიძე ამ შემთხვევაში დაეჯერებოდა, იმიტომაც რომ ის უშიშროების ყოფილი ხელმძღვანელი იყო, ხოსორად ვამოპარანანო ეს. და მე თქვა პირდაპირ კიდევაც, რომ მე არაერთგზის მქონია ლიდერებთან საუბარი და მეუბნებოდა, რომ ჩვენ კი არა და ხელისუფლება კი არა, თქვენ შეიძლება იმ ხალხმა გიღალატოთ და დაგუყოთ, რომელიც თქვენ სირული ტრიალებს. დრომ ბევრი რამ დაადასტურა, ბევრი რამ მოვარყო. მოდი ჩვენ ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ჩვენ ხო სხვა საქართველო გვინდოდა. რა თქმა უნდა, მეგობრებო, ძალიან სასიამოვნოა დღეს თემურთან ყოფნა, იმიტომ რომ მე ვუსმენ მათ საუბრებს და მათ წრეში ვწრიალებ და უფრო და უფრო ვწუნდები, რომ ნამდვილად ისეთი ნაღები ჯგუფი, ეს პატრიოტები არიან, ამას არ აქვს მნიშვნელობა, რომ იძახიან ის იქო ის აქ. ხო, ვძნობთ ხო, რომ ეს პატრიოტი კაცია. თუ რამე ვინმე საინტერესებს პირდაპირ, აი როგორც მე მოდი, ისე უთხრას და რატო მივესალმებენ. რა თქმა უნდა, მოყვარეს პირში უძრახეთ, წერსურს უკანავ და ყველა ქართველი ერთმანეთის მოყრები უნდა ვიყოთ. თუ ჩვენ ერთმანეთის მოყრები არა ვართ, აი ერთი ძველი ნათქვამია და ამარჯვების ფორმულაა. რა თქმა უნდა, როცა შენ კაცი ქართველობას და ძმობას გეფიცება, თუ რამე შეგეშალა და პირველ დღეს არ გეტყვის, ის უკვე მეგობარი კი არა, ცოტა საეჭო პიროვნებაო. და თუ არც მეორე და მესამე დღეს გეტყვის, ტერია შენ, იმიტომ რომ იგივე შეცდომა შეიძლება ცხაჯერ გაიმეორო და გუპავ შენ. ამიტომ ვინც პირში არ ეტყვის იმ ქართველს, რომ შენ დამნაშავეხარ, ის ახსირებული ქართველი კერა მტერზე უფრო დინტელია ჩვენი ქვეყნისა. და ბატონმა თემურამ ზებრებძანებს, რომ სხვა საქართველო გვინდა და სხვა საქართველო სხვა გულის პატრონები უნდა, აი როგორც მერამ კოსტავა იყო, ის გული უნდა ქონდეთ. აი ახლა მე ჩემზე სატრაბახოთ არ ვიტყვი, მაგრამ შეიძლება დიდი სისულელთან ჩამიტვალოთ, რაც მე გამიკეთებია. ახლა მე საზღვარგარეთ ვიყავი 3 წელი არაბეთში, როცა წყალდიდობა მოხდა სამეგრელოში, ჩემი 6 ხელფასი გადაურიცხე სამეგრელოს ფონდში, ეს გაზეთი იყო ამის შესახებ. და ვერა ვთქვი და არც მითქვია, იმიტომ რომ გამლახავენ ოჯახის წევრები ძალკე მე, მაგრამ ეს მე ხერა სიამონება ვიგზენი, მეთქი ჯად რაღაცა იქნება და მოხდება მეთქი. შემდგომი ეტაპი იყო ის, რომ მე როდესაც ჩამოვედი საქართველოში, 24 მყავდა რა თქმა უნდა, ყველაზე კაი სიპირვები ჰქონდა ერმოძროში, ვერ მოვედი, ფულიც ჰქონდა, ჩასვლიც ჰქონდა და ერთ-ორ წელიწადში უნდა წავსულიყავ ისე უკან და შემთხვევით გავიცანი მერავი. ისიც მიტინგზე. და როგორი მოხდა ახლა ჩვენი გაცნობა, ჯერ მიყურებს პირველ დღეს კაცოს მეთქი, რას მომაშდებნა. მეორე დღეს მე მოვიდა ახლა ბიჭები გრობეთ ესენი მიდეკით და ჩაომართვა ხელი და მე გავხარო ხო არ გიქო ხო რო ჩამოვარდო ხელი ირაკლი თქო რო უთხარი აკანკალდა კაცი თქო და ხედავ რომ კაცი პარაჟენია შე და მე რო გავარდი ეს ყველაფერი როცა მაგის წიგზე რო მაგის ირაკლის სურათი ხე ზუსტად კოპიო მე ვარ სკოლა დაუმთავრე რა დაჩებს რო ვინ არის შენახარო მეუნებოდა და მე უკვე მე იმის მე აღარც მიცილებდა ცხონებული მერები და მე რო გავაცანე ეს ჩემი პროექტები
როგორ უნდა გაკეთეს სოფლის აი ეთნოგრაფიული სკოლა მუზეუმი, ეს არის ერთგან ჩემი ავიცი მე, იმიტომ რომ ისეთი კარგი მოგვარებულია, ვისაც არ უთხარი. Tu gneba, visați arul colas boiețona, ca să mă dava nebeta, politica asta, mă vicavi, sarce nu ubri supresi, bagepși. Rodestat, i ca tvari utharia, oși ca mahenes prefecatuari utharia, lali zara, metri, lali ce mi s-a cumva, ma dizda su, sad cabinet, ci doi, cabinet, ci la gama ce rog, nu utharia. Argio mașino, sau parlamentis, is armitul de mitor, mera bizdana barebi, tira mero. Ჩვენ პარლამენტში ეროვნული ხალხი არ უნდა მოვიდეს, ჩვენ ავარ ცოტაო, მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ ფილტრი, რომ პარლამენტში მოხვდეს ყველა ნამდვილად სუფთა ქართველი. ოხ რა მაგარი ნათქვამია. აი ჭირდება დღეს ამ. ამისათვის შევქმნით ჩვენ საგვარეულო კავშირები. საგვარეულო კავშირის თავმჯდომარეები, საგვარეულო კავშირის აიცით ესეთი საოცრად კაი რაღაცა მოფიქრებული, რაიონული საგვარეულო კავშირი. აი მაგალითად ვაკეში ვაკელი განგრძები შევიყარებ, მე განგრძევარ თვითონ. თბილისში თბილისის ვალიმაგი და გაგნიძეების ეს უკვე ყველა რაიონი და თითო წარმოადგენდა და შემდეგ რესპუბლიკის საგვარეულო კავშირები ჩვენ ამ საგვარეულო კავშირებით ირაკლი ლომთაძესთან ზურაკაფიანიძესთან ბონდო გაგნიძეებთან წუმოვლილი გვაქვს მთელი საქართველო ყველა ახლა მე ჩემი სკვარს ძალიან ყველგან ვიცნობ სადაც არიან რა ბევრს და მე მერაბი შქმერში წავიყვანე ჩვენ სოფელში ვერტფრენი დავფრენდი და იცოდათ ამ პროექტის გულისთვის რომ ჩვენი იმ პერიოდში იყო ფულებს 45000 რუბლი ჯდებოდა ერთი სახლი რომელიც შენდებოდა ჩვენი ეკოლოგიური მიგრანტები რო ყავდა სვანეთიდან და მაგ პროექტზე მე მაშინ მივიტანე და მეთქი მოდი ეს 45000 მანეთი გამოვარტოთ დავრობას ამაში მიწევდა მერაბი ლობირებას და ერთხელ მე მგონი თვარჯდები იმასთანაც ვიყავით ის რო იყო რა ჩვენი აღარ მახსოვს იმ ზგარი ბანკში და ეს ფული მოგვეცით მე გაგერ ხუთ კაცთან უკვე გაგნიძესთან მოლაპარაკება რომლებიც უნდა გადაასახლონ ჩამოასახლონ აგერ თბილისთან ამ ხალხს ვაძლევ ჩვენ სახლებს რომელიც მიტოებული ვაქვს რაჭაში ეს ხალხი პირობას გვაძლევენ რომ ამ სახლებში ცხოვრობენ მაგრამ ამ თანხით ხუთი წლის განმავლობაში ხელშეკრულება გადადებული გააკეთებენ გვერდზე პატარა სვანურ სოფელს და თავისი კოშკით. იმიტომ რომ ჩვენ გვარს სვანეში წახვეთ 3-4 კოშკი და ჩვენ საერთოდ ღები დანავარ და იქ ღები იყო ეკუთვნოდა სვანეთს. მაგრამ იქ მოხდა რაღაცა ტიჩკები და წაართვა მეფემ და გადმოსცა რაჭველებს. იმიტომ რომ რაჭული გვარები სვანური გვარები მთელ რაჭაში მიმოფანტული რო იყვნენ. Oda, აი ეს პროგრამა იყო ძალიან მორგებული ეს პროგრამა ვისაც არ ვანახე 12 წელში როდესაც ჩვენ ამომაკითხე სამჭალაში მაგ ნაკვეთი და იქ ამომაკითხა ცხონებულმა პაატამო გიორგაზე ხო და წამოდიო რა შენ მაგარი პროექტები გა მე ვთხარი პაატა ვის ძალია ვის უნდა მე ვთხარი ბიჭო რა ქართველი კაცი ფეხზე დადგეს დღეს რო ქართველი კაცი ფეხზე დადგეს ეს რა არის ცი ეშინიათ ამ იმიტომ რომ ქართველი ხალხი გაღლიტა სულ რაღაც 2% და მოსახლეობამ ისიც არა ქართველმა და შენ დააყენე ახლა ქართველი კაცი ფეხზე ხორმა უთხოვს და მეუბნებებად ბიჭო თქვენ ისედაც გაუბედურებ ღვთის რისხვა გარანტირებული გაქვთ არავინ თქვენ პასუხს არ მოგხდოთ სანამდროა შემოტრიალდეთ ხალხისკენ მე მაგათ იმიტომ რომ სულ მახსენდება სოფლის სიტუაცია რა აი რო ყავდა ბებიაჩებს რო ყავ არიები და ესენი არა ცი ეს უშე რომ გაიქცეოდნენ რომელიც ყველაზე დიდი იყო შეგიყვარდებოდა ეფერებოდი მაგრამ სუსტუმარი მოვიდა პირველ იმას წააჭვიდნენ თავს ოდა ახ მეთქი აი ეს სიტუაცია და მე მივწერე ამათ გაასუქა და დაკლე ხო მე მივწერე ამათ მე ლექსე ბატონ თოფაძეს თუ გახსოვთ 98 წელში თქვენ და შევიყარეთ რაღაცა იქ მივწერე ვინც წამოგაგო თქვენ ამ ანკეზე დასუქებულებს ის შეგჭამთ ახლა წესი ასია ვინც რომ ასუქებს როცა ჭირდება დაკლავს დასუქებს მეთქი აი ეგ არის რა თქვენ რო გსუქდებით თქვენ რა გონია თქვენთვის სუქდებით ხალხო ნო თქვენ გასუქებია რომ 105 მილიონი კაცის გაძარცვა და 105 კაცის გაძარცვა ის 5 კაცი მოახერხებს ამ 5 მილიონის გაძარცვას და მე ისიც დასიზავენ მერე იზავენ იმას რომ ჩვენ ეროვნულ ხალხს რომელიც აი 1-2% ვართ ხო იმათ მოგვაყრიან ამ მასალებს აი როგორც ძლელი და გვაყრიან უკვე აი რა მამაძაღლები ერენ აი რა გიქნეს აი ჩვენ შვილებს რა შვი აი ამათი მისამართები აი ამდენი მილიარდები წაიღეს ამ შიერკაც მეტი რა უნდა იარაღსაც მოგწევენ და იმართულებასაც
Samo ახლა ბერს თუ აიყო ბარწამარ, ბევრი წამოდა, გესურით, თქვენა მოკრავთ, მაგრამ 5%, 3% დანარჩენს თვითონ გასაღებენ. თვითონ, იმიტომ რომ ფული დარჩეს თქვენი და თქვენი ავლადდება და ამის გულისრთ რაღაც 2% თქვენი ეროვნულობა დახოცეს, მთელ ეროვნულებს ჩასვამენ ციხეში. Darceba, upulod da, ugulo sa cartelu, upulod da, ugulo sa cartelu, schizia, modi taze sa ramdu, ești pe ceva. Ceva cu tot, sacri, arari din el, sacri, zani iulia, mole perica sa catevic. Ai, etnografii lui scola muzeum, cuen tu rame inginer da, sada ca e da, mecnerbi cu asupela, cu asoplida. Mitoro, sopeliho, haeriho, ca ești amde, ca ești amde, siamu nebe, mariho, escovel, ca ești uheri, televizori, des, rochartav, dar avici, camera le barico, de, halfmatul, ai, am țara mara rouce, a, experimentul, hocea, dar, o să da hotița, halfi, salsa, ca cald, ca țara, periodor, roșia, ivane, să da școala, periodor, mă oferez. Ez genșiga, ez radgina, mă sa pișire, bar, gadarie, bar, jo, etaș, periodor, da, dian. Ai eserti udidesi datma iko kartul erzen. Meore udidesi datma ehla, kide batma teura obzana ushirobashi isa qalda shemogzavnilio. Me tengis kitovanta viqe ushirobis abchos tsevriet. Mesame mandati memkonda gamotserit. Pirlo shekrebaze miwedi ore katsi nakhe va vitsi ro ushiroba. Tebe veunebi ra ari bicho es meotkhare seni. Vino va meotkhare me shevalda vet gamerideba meotkhare magati met vitsnopet. Ai, mă mi-o hedo. Ai, mi-o re, ușile mi-o zapce, și ele mi-o re, mi-o hedo, mi-o hutikație. Da, tengo, mi-o tchar, tot zumahar. Ghicino, v-o zda, ati, celica, te hlavakele, ce mi-o zašul toga, gagnize, e se colore de pedi, mi-o sta, mi-o probo, da, hinat, eti, manca na cauda, magaz, orpera, ga pere, buli, coada, peri, zeda, peri, da, imiti, arbo, ne zeda. Deci, o zda, celi, ghicino, mi-o hatuari, ca tchar, ce mi-o hatuari, ia, mi-o tchar, zeda. Şen tu acela zuie da zgalatom clasers, meras merci bicho, me ori celica de uitru, vom ca tu aset bodi, chatla ke eskatsi. Mitkhari mets gavar gavar, pede me peshi vet khorge, ara bicho zuie da smogalati, so ise daigina. Va, metki shemeshala bodi shite, metki erta tavart. Mara igive ro shedebe davtove situatsia da tsamoveti. Mere rats mokhta, icit ik airia mona zgalata ke era, avici, me tegizasta tavidan ise zhana da berets. A, vezi, s-ar mă uit gândi, mă găsi tu izau, dar... Cudi am băbii mocta, mașin, zalean cudi am băbii mocta, dar el calgiram daiți, că tu când vătă noi eram biro, e scola pe, înțeleg, s-au grubdit, am zis și asos, dar mă țamă te gverze goxo, e scola pe, unde daiți, ero, simt o gero, vin me David Cirot, vin me to gero, vin me... Ara, cază... Imi to rom, s-a cartul, m-a garga ime euro, s-a irat o vărt, că ce-ți uchebuli rom, ai da piri spire, bă, mă gui hoana, ce n-a cam de, ai carga daiți, că tu când ai mi stau bazero, nu e că mă gubrebi unde avi hota, gugulit, ta cartul, bă, dar agața de... Rogor, șeile, bă, Ara, mi-aș putea gîtchiar, pentru că vrei gîtchiar, că unda vei cotii pentru țuveni, țuveni, damarcele bici, da, gădamarcele bici, milioanele bici, țuveni vart. Tu cărgat mai ești bici, ba, miliarde bici condet, trilioane bici condet, odi samușeau vart gîle bici șefnat. Tu care vart aghe vart, vîgat să bădiște, n-a bici vart aghe gîm daigit. Alali, cos, ba, mara. Zuela tava de rascul de batoni. Batoni mi-au văzut, dar se mohta și ce da, imași, repșiru am văzut. Am văzut, are și zis, goare, scați, tu ar fi, mă, tu ar fi batoni, batoni, zuela patroni. Ahla, uscoci, goare, și patroni. Patroni, vi când ne vedo, ai, mă, goneba, mă, cui sama, cui sama, cu la perioadă, că eu văd, nu, e ca vi, mă, ușe, vi ca nahă, batlac, ați roșu, mă, uars, dacă ați roșu, mi dorșie, gasuri, imați bodice, super, hebze, idee, ce ni ca vi, imați, is, vazi, upro, uars, isakl, mi-a avcala și mă, gnacu, tie, gata, roșeva, Am născut și așa bunia, chebi, mă pere bine, dar mă sal mă bine într-o. Samos de erți, dar nici dau de ori, va calicați. Ro, es, tavisi aura, cumva, da, tavisi. Ai, cargra mea, si mai am un tehla, ai, rajale, cum s-au didi patronul ba unde, es cu unicaluri, es are, rep. Da, dar te vor, iseti patronul ba unde, iseti ar avea. Rogor și ei zleva, rajale, va zleva, da, uite, mere, magra, rogor și ei zleva, că îmi se bopă, va da, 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 Im Danașaule. Danașaule care are? Îți trăiri. Bodeși da. Ai mas pe unde vii? Mas câțiva ai directori roave gata. Și n-ar jigari clapt. Mă văd arts câțiva da arts adamieni are chiar. Apoi și o dată gînda. Marganet smiac să cartolo. Să dați gînda. Da arts marganet simbol. Dacă mă dăm azi îmi scurs mi-a decat. Și n-ți trăiri scurs. Și mai e cam crani vulcan. Cam o crulie cu eșu colapeli. Și scurs și rocat zagli ce au vărut. Și atunci ce așchi dăpta. Izagli.
ისეთი ადგილებია, მაგრამ თქვენ სხვაჩანა ფიქრი გაქვთ იქა. იქ დარა ისტორიულადაც მაგარი ადგილებია, იქ ფსუტების გზაროა, ოქროლობარი, ახლაც არის ქვაყუთი დაყუდებული. იქ არის საიდუმლო სამალავი ჩვენი მეების. იქ არის ნუ ახლა ყველაფერი მერე მართლა გადათხრიან ესე. ამიტომ არ შეიძლება ჩემო საყვარელი ხალხო, ჯერ ჩვენი წერ ახლა აშკვერელები ნამდვილად ერთი პლუსი აქვს თქვენ ამ ნამოქმედას, რომ თუკი 10 წელიწადში არ დაბრუნდებოდა 1%, ახლა 5 დაბრუნდება. მეც წავალ, ხვალვე წავალ, აი როგორც კი რაღაცა იქნება, ოღონ რაღაც საშუალება, რო ჩამოყავდა თბილისშიც, მოდი ტაქსისტები რო გინდოდათ და ბინას აძლევდით და 150 ლარს მანეს ხელფასზე, ხო გჭირდებოდა? სოფეს ჭირდება ახლა ხალხი. ის პენსია გერ გაგვიშვით, მო ტრაქტორი მოგვეცი და გადარჩენა სოფელში. 72 წლის კაცი ვარ, ტრაქტორი მე თვითონ ჩავუყანე სკვერელებს, ვაჭუკე ტრაქტორი. 5 წელიწადი ეგდოთ იქა და ხელი არ განზე ჭამე გადავირე და მე რეიმერელებს გავატანე. მე კიდე 12 წელიწადი იმის ფულს ვიხდიდი ბანკში იმის პროცენტებს, რომ მეთქი სოფელს. აი ასეთი გულიანი კაცი, ეროვნული განწყობის კაცია, რომელიც აი ხელით ფიზიკურად მუშაობს, მიუხედავად იმისა, რომ აი როგორც გითხარით, ყველა საშუალება გქონდა, რომელი თანამდებობაც, რაც ბევრი რამ შემოთავაზებ, მაგრამ როგორი რამ გაიხსენა ბატონი მერაბ კოსტავას თქვამი, რომ ჩვენ უნდა გავცხრილოთ, ვინ უნდა შევიდეთ პარლამენტში, ჩვენ კი არ არის მთავარი, ჩვენ შევიდეთ, არამედ იქ უნდა იყოს ის ხალხი, მეტი არაფერი არ არის ბატონო ირაკლი, ხა დღეს თუ თქვენ საშუალება მოგეცემათ, ხვალ იქნება პირდაპირი გადაცემით, სწორედ ოთხშაბათობით მეცნიერთა კონგრესი რომ იმართება, სწორედ იქ ვიხილავ ჩვენ ახლა ამ საკითხს, რას ნიშნავს პროფესიონალთა პარლამენტი, რას ნიშნავს პიროვნებათა პარლამენტი, აი მეთოდით უნდა ჩავატაროთ არჩევნები, როგორადაც 91 წლის 31 ესე იგი მარტში შედგა ეს არჩევნები. ბატონათებურ, ესე იგი პარტიები კი არისო იქ თავარი, ხო გახსოვთ როგორი იყო, რა დაიწერა გვარები და ადამიანი ხაზავდა გვარს და არა პარტიას. ამა შეგვიცვალეს ყველაფერი და პარტია. მაგეთქვით მე კეჩი ვიყრიდი ვაკის რაიონში და გამოდის ერთი პიროვნება იქიდან სარშენო. ბიჭო, ვის მიეცი ხო მეთქი და რა ვიცი, ვიღაცა გაგნიძე იყო და მიეცი ახლა შენი გვარისკაც ცუდი იქნებოდა. მე ვიყავი თუ შოსად იყავი? აი ეს არის, აი ცით რა არის გვარიშვილობა, ახლა გვარიშვილობას ჩავ ლუსტრაციის კანონზე მინდა ბატონო თემური ვისაუბრო. ლუსტრაციის კანონი რო ყოფილი ჩვენ მერაბ კოსტავას ერთ ეს ლუსტრაციის კანონი შევისწავლეთ. ცირ არის მე გვარი საგვარეულო კავშირის საეცეთო ჯგუფში ვიყავი ჩემი გვარის და მე ჩემ გვარში უგლეთ ერთ ორთვეში ისე მოვახერხე რომ სად რამდენი ოჯახი ცხოვრობს, ვინ არის, ვის რა, ვის სომეხი შვილები ყავს და აი ყველაფერი რა ქართულად ჩემ გვარზე გადავა ზანგი ყავს ერთი კიდე სიძე გაგნიძე, ეს ყველაფერი ზეპირად მარტო მე ყველა გვარი რომ ამას გააკეთე გაგნიძეებს მაგარი პიროვნება ყავთ ერთ ევროპაში გია გარგი გიორგი გაგნიძე დიდი მომღერალი დიდი საოპერო დიდი პიროვნება ძალიან მაგარი პიროვნება გიორგიც კაია და ისიც კაია კაცო ომარი გაგნიძე ისიც საფრანგეთია ხო კიდე არის ახლა მაისურაძე როა ისი ჩვენათსავია მე ბებიაჩემი იყო მაისურაძე აა გაგნიძეებს ამბობ საერთოდ ჩვენ ესენია ძალიან და გიორგი მაინც განსაკუთრებით ნუ ესეთი. ხო და აი ეს რო გეუნებით, ეთნოგრაფიული სკოლა მუზეუმები. ეს პროექტი სხვათაშორის ბიზინა მაციცის მივაწოდე, მოეწონა, ჩაიდა მანქანაში და ბიზინა ზმამაციცის. მე შემიძლია წელი მოგაწოდოთ, ვისაც სამინისტროებს ძალიან კარგი პროექტია განვიხილოთ. ძალიან კარგი, ვეღარ მოუყარია ხო დეპუტატი ყავს ბატონი გივი ეგერ ისა რაღაც მომღერალი როა ჩვენი. ისა ხო და ჭიჭინაძე გივისოთ რაო კარგიაო ბიჭო მე ვთქარი რომ კარგია სოფელში ვანის რაიონში ქარმა გადამიდგა სახლი მე ვთქარი წადი დამიდგი ის ადგილზე მოკიდეთ ხელი რაღაც გამოყავით და არ წავსროლის დედა ვატირე მე ვთქარი რას აკეთებთ მეთქი თო და აი ვილაპარაკოთ ამილე ერთადერთი რაც გააკეთა ეს გააკეთა ვენაცვალე ჯიგარში ის რო არის ჩვენი მეუფე იმაში ვაცი რაფი რაცი მე ფდამოვიდა. ვანის მეუფე ვიც არის რაფიანა, კაი რაც არის. მე იმან აკურთხა ბიჭო შუამთაში. სუფრა გააწყო და ესო მაგარი პროექტია. ანტონი, მაგარი პროექტია. ბიჭო და აი ყოველას უთხრა დამილოცნია ეს პროექტი. გავიდა 2 წელი და იმას შევხვდი დასაფლავებაზე იქ სკოლის დირექტორის, ასე ვანის გამგებლის ბაბუა მოკვდა. და იქ შემეთქი რა ხნია და რა უნდა ქნა და სუყურა იქ იყო რა ეს პროსტა. რა გწვენი? ამისთანა პროექტკაც სოფლის აღორძინება კიდეთ ახლა თქვენაც. გეუნებით ხო თავრობა, პარლამენტის პრემიერ-მინისტრო. ქვეყანას მიხედეთ რა. არი ხალხი ისეთი რომ აი ვერ წარმოიდგენთ როგორ უცებ დავაყენეთ ქვეყანას ფეხზე რა. ვერ წარმო, მაგრამ არ გინდათ. გარანტია, თუ არ გინდათ, გეშინიათ. ნუ გეშინიათ.
Ceară pește da drept. Chelit, tu ai tu chelit bumbac de beli, arăvi nerăvi. Pirikit, tu ai niște neobișnuiri, chelchi arar se bumbac. Îmi dau arar se bumbac, tu ai măgat culies. Thavi zdrăze. Arăstor mi-am tulip de gabi. Chelchi care nu are măpurind de maro. Ai me, achla, ama tham de niga ucuțe. Romom tchonis, arăvi nerăvi zar mă tchon. Iți sot de tru. Sacvis gam câte belcat, zim de rat puli. Arăi interesis, ram de rat sacvis câte ba. Ami tu, jobi era, sa ati gami câte bia, bau jobi dar. Mi te uzaviac, el a zimet te usme uicerdi, ca opa zaro urebdi. Sa ne businessul ica, el a zimet furs pe vaca tebdi, ca opa tcrenga ca ud. E sari, n-am duli business sende, n-am duli șromis pe oare ca ce se acuda. Is furs romis de usta. E tu, e sari, olad, zarmaci, gata, sari, arapris, conde, arapris gami câte bia, rogul zdrez câteva, telt biliși. Teli, tarobas, verapes, verușovi, mezuflem scade, e tu, mane, țartme, conebas, sa ca, șeceamon, e tu, mane, timp. Catastrofa este, da. Ai mișcarea bedeniere ba, acușa teuzobaru arar se gurs. Da, colegan răgătșa și se avut copru mișcarele, scoare ba, căci da, ai răgătș mara perei zi mara unda clas, unda gascăte zgulze, bog miti mitor meșe mitlia, scoate și lisi, parte lucre poze cam mecoane se iemeși. Da, rat, anecdot. Parte zi ra, rachte ba, samoți sâcli ai rulu da, samo patra sâcli bilu ara cara doki da, samoți sâcli da ne erte sâcli zirguli vari, papa e biet samoți ziri. Kitri, pamidori, hoila peri, rațki, șeile, pa cartuli, bostani. Mă dăram de smova, comisia indenim, me, hutieni, imat, ori, da, mici, vies. Rocioen, ori, sat, smere, da, sunt nebă, gunde, da, egise, traga, cep, sake, tep, sunt rumere, tarobidan, ufrosobidan, sako, drugul, bod, ia, ce tanga, șeșu, aso. Da, amaze, mi, sako, drugul, sunt nazleve, cartuli, hazet. Medicină, da, da, ca ținem, da, ai, nu, care, da, am de vaține, am de nimic, jari, nu, a, partidul ăsta, jari, mă gândesc, da, jari, mă gândesc, bine, partidul nu are o raspe cropet cu prospit, că da, ca ai toală, mi gau, rogor, partidul ăsta, var, mi-o, tare, mă gândesc. Apa rogor, ca mă gândesc, ca mă gândesc, spune, trebuie să ceri ca să mi-e, ca mi-e specialist, var, mi-o, ca o crospet, da, da, mă gândesc, zusta, sami tu stau, se, i se dihar, hara, mă gândesc, da, mă gândesc, spune, tare, a, gagiște, nu are ca ahla, mă utare gagzane, ta deșe tirat, pasul cu ceapul, eu după ce am cățat, partea ursa și zadat. Hai, în ahet, cu el, titpez, randeni mi continente, da, sa hela ischera, marta romeni mi-au orisam cu el, în romel continent ziarari, romel șit, cu atra, e scamustile pe armii, Holandia și Didi gamustile, Europa și Didi gamustile, hai, că randeni mi sa sahenci pe continentul, că da, sa hela, cu el, în așa cauza, sa ti cați, nu învăț. Escola pericistă, ce înțeleg mi s-au ugrit, ai am soplis mai unii obișnuit, parcă sunt unicaluri, mosați rebebi, asta mi-a dat spune Bolivaro, nu albat televizia și nepatoni vași și joanii, asta că domnul Siuri Galuceavas, izvinț Anastasia, rogoții trei ani, tarnul de la rați, indinat, cargi ca și șeic, ședgarul, mediu, ar mă pare barom, ce ne-am tiert, eu mi-am zis de bani, te rog, rațul pro arg, dar profesional, dar mi-am tângat, să nu mi-i tu cătezi. Va doi rabi, pe David cu a tres, Roța la paragoce, ilustrații scanoze, scoara riso, ce nu ar fi eu, mezobeli de viața de ce la paragoc, ima zerom, heli supreba și roha, runavițo de vinhar. Dar heli supreba și romi de harunavițo de vinhar. Homici zalian cargat, fata noi era greu, odhus de ati procent, de uarsit odes, o condes, trez heli supreba și vinhari, arța vidu de ho. Am halsat sa tom hupa, da ishal chimere, tat mi sunt napaleon, vara, hupa venșven, ho. Mie ți, Sașo Aleba, inteligență, ce ne halsu, nahor, asparezitori. Aperisi, da, tahli, titor, Vedeți, tu imas arațale, da, hure, egreve, angahet caus,
an da rac cu canașii saruda caii voda raciu ceașii saruda ceașca tu argavi da isami tu e huino arari iman tavișcii vilicis cuțișcii vilicis cuela pe rumbe dorobaiți da ce da lo tulișulio tu hunis cu canaș da ne ve tambaușe sta vida am tarau de bazar unișnăm da huinde nezbaușe vida mere mihedo să cuz ormotzlande arți unda da ușa tarau de bazar bașicat ormotzlande tulis canonit udolat ar șeileba qopna Da, chiar am de înzicit, dim de nicuam să gere. Ozda e tău, ozda orice vizită, orbuț am de, pașu sucoi l-am țesit, rogam o așcară, uda, morcile vii gata, ro, nici bara. E, si mi scam o ico, Irak Libaton, rom, care dan, ico den zalean cargat, ro, ahal gaz de bismart, va advilia, ca i mane sa gata sa sau destul, ha, tkveni momart, va ica, zalean znelia, da, i se ica, vivin me si mazer, ugur, si tkveni duduk za veri bukna, tkveni da. Ne, gata, sa ahal gaz de zalean advilia, ce e zdoi, tro, ca i mane sa sau les, es, kada viere, tkveni. Cada viere tu nașe tu pe dauți unde timp și dacă te trebuie am ocrom. Ratuari an zilieri cu care ne vei să nimic. Dar omi gamostile bas profesionalist. Cu ala pers din nici nu bas azi le vende. Nu e care sori a bas cuana era trebuie să le vei. Să că tu lui știi să gurari. Tu pe care gimi la galit moi cuane tampale unis. El te foci de să de disip zi dar modi ce. La care gier vara periari ce ai sta internet. Se gie. Magazie gie. Bașin cu ala periari. Cartul zi gie. De da ce vrea să fie unul bodar. Și lo, iți iați de dat, iro da, dar iți iați de dat, iți sino da, da, ha, da, verbiu, da, mere, da, roca iți, pălea pe rigagis, că da, ha, da, gulis, da, roca debili, ha, da, pirame, da, carne, da, pehem se kindia, da, magi de tot. Se cosa oțari, rodis mitra, da, rodis gamet, ki rato mitra, da. Roca beuri iți, vse ca sule, že izak vedea. Șven eha, ero, ei se, vim, tavar, am sakitan, da, ca ușirebit, șven hom, Gvindoda ara corupțiului cuehana, ciun gvindoda profesionale bizda nici cuehana, da ara natesave bita megubro bita, humlo bitrogur zrescteba. Anu i sami ram, romeli zai gușinți na tromi cu ciun ișe cuedrea da, ikmomet sa sa șoleba, metkua, a i kac sut cuida, a kac uime ore prom, ciun cirdeba lustrații is canoni, ciun dres es hairi vit cirdeba, ciun cirdeba isrom, se gimirgot canoni sahinți fost galate stau baze. Gauk meses, arasebul, soprio și cuehana, romeli sa scada scua formit. Ეს კანონი არ ქონდეს და ჩვენ გჭირდება ის რომ ესე იგი კორუფცია და ნეპოტიზმი გაუტოლდეს სახელმწიფო ღალატს რომელიც ეს ძალიან ბევრმა ქვეყანამ გააკეთა კორუფციის ეს მასშტაბები როგორიც არის და ნათესაობის და ესე იგი აი ამ როგორც იტყვე შეიძლება რომ კაცი მინისტრი გახდა და ყველა მისი ახლობელი ხდება მეორე დღეს ბიზნესმენი ყველა მეორე დღეს კი რა ბიზნესმენი შეიძლება დაინიშნოს ბიზნესმენი საქართველოს ყველაფერი მოვიდა Peri președinte inișneba, parlamentul sevri inișneba, gangebeli inișneba, guvernatori inișneba, ministri inișneba, businessmeni inișneba, ca să șeile va gati rame, businessmeni, rău ce va da inișno, scalfu, am as cocep și unde e tot bude, s-o es, schvagan zomile bita, schvagan zomile bita, ce-n, didi saragișului, rău ca da, rasa mubda, ăla perși, Adamiani, unde e cost sesieri, ore, puli, erti milioni, ara pe zarniș n-au s-o, puli, ube dure bariu, am as goi unde bude, ce-n iscați, rău nu ai raga ce-n cunam, teli epoca, imisar as niș n-au scoat mețarmeda, e la șeile ba, mejga nu mașului e cost, business-i. Da, cu arcoare, tu te perii cu politica și e sari ugă dure. Așa e trebuie să gătă pe tăgă în gândă. Mie e la așa ce am o să-l iubă, o scot idea, da, cam o vedi, magazidan, dublu în cam ați ies, o le pe da, așa da, gruzul idea, volga ți da, și eu ați este este calbaton, e tăgă, să-l la chide de tipul de și calbaton, stă, bașta ne ta cel, tu așa să mă. Casca da, ma timu celio, meu cel scrit, ani verda mi bania, da, se ni roga, rasca mo, rasa, gur casca da, rasa, acolo. Și se toale mi cepe, da, ce am ați văzut ca. Da, uite, ki ma cale și am avut și sapul, da. Da, am gara, zice, ce sunt mai dat, zile, unde mi ce-am ați văzut, care am zis, ce-am smelit, de dat, zile, da. Da, ce-am dat, a văzut, medie, ai trei, da, am gata, am cel scrit, i bana, o să am cartul, cu la cartul, să am zis, aș vrea, recneba, mi-am zis, de dat, a văzut, trei, unde mi-am cel scrit, ani, da, am vali. Ai dai, mă scuzați, te-am zis, tu ești bine. Sa roșeva, vana și sucula, ama charteza, da, e zvana și e mocco, ili mă ușep să n-am zis, gatschel de mama, n-am dat bani lui, ori, da, ga, hrođah sa arva, n-am și urat cu os, magra. E si cu ai tresat, cinelia, magra, si am un ips. A e se, da, med resat șemilia, e geune, uite, harhno. Aș te gamba, uite, nu, rusta, vezi, cu el ați dagba not pe hebira. Tavi da pe care vedem că el a dizan. Argi n-a tăcut mie, argi zâle. Rato a câte tămas, rato rach dachte ba. Vine super la scăsis cu locul care vii. Locul de amauit ne ba, bașu a ce kizdor. Zici dam, ti daru cale bi xte boden.
რო იმას არ ჩავარდე და დღეს რო ყველაფერს ახტებია როგორ თურქეთში მოხდნენ. ოღონ ამ თურქულ კინოებს უყურონ. შეიძლება რა ხდება ხალხო? Razgvertit, ai ceilalți, ai ime, hot proces razgvertit, tu zici golul tău, acolo când ești. Ce e hot, tu nu mai mai vizit, ai dat-o tău, golul tău, tu nu vizit, tu care agerit, madam, tu nu mai hot debita, madam, ne imi tău, golul tău, garda o valia, ca să actuare în jojo heci, ca să ich sa uhalam situația asta. Ai ist lexi, ma kerti, ai mesaj gerti, treaba, ce mi-e lexi, mi-e zrazat, am spus, era, era. Vinahart, visi nașobi, rarze gacovat, dedama, rașham sa apes da zuzuzoera moțmi stanjua gema, vehara gacga eguli, andeli gema znelia, vehar su brazdebi tkezeda, escolo giji squedria și naurs, vehara icnot, moketem terig goniat, avad hart, vehara debit, tanjua molhena goniat, babuis nacham tremal mașuilișus kabili moketa, da picrdit, eri dar ceva, tu ai mod mas rahas ercit. Ce ai șeileba modhuldet? Ar modhuldeba, hmerti. Tu ești riscul să ești nebun. E, sari, zalian, uza didi madloba, șeni eri lexebeia, da, zalian, arg, gans, cuba, gans, cuba, gans, cuba, tu ai gesmit, pat, nu, iragli rom, asos da, ticaci, da, muki de blubi, zahd geni, șemdgum, sa cartioloși, gah, da, milioneri chiera. As milioane de tiroaks. Gesmit rom kveganashi sadats 99% titkmis sigaribis doneze tskhorobs. Ase igi 130-ma katsma am periodchi. Mag 130 kats gavets takhlepasu gamzedebuli ran dasaklavar. Nu ekhega. Goda. Ai u tken kargatkvit uplis riskva qvelaze mzime riskva. Ai ento rotsa kveganas qvelas uchirs okhran majavriani gakhsot mashinim chveni pirveli parlamentis ogori tsevri iqo da. Batematem retset mabat. Ai rato unda mokhtes. Ai me mkonda eget shemtkhova ra. Batumshi var da ragat sa biznes khoda tsamovige puli mchirdeboda bavshisvis stavlis pulina shemetana ragat tsamovige ikidan da puli imdeni ar iqo tsurcheli tsamovige ragatsa es biznesi khonda eget gamoviare subsashi ik da chemi dedashvili sakhshi ik dedashvili da khoda i mochenili da iqo dedashvili da nu shvilishvis unda stavla da puli ara aqt bicho amdeni raza metki ras khonda gbsheti 260 miveci Credeau arcopnit. Mereu ce li s-a mai redat, uite, metri vieța al scoatului, schide. Da, ez gogo na dres, sau la gagze, dar ești tot gar și meris muad ghilie. Ce mici mai institut s-a uitat. Cargie, cargie, hoțar, nu este ti, că ti li s-a mai ris, că te va, mi-am hrănat ce varia limitom, virsenem de țara, n-a dat lecție, mi-a dat unicaluri, e scol, tu s-a lăsat, ce am șvil, zogea, s-a clubel, smegobar, tu s-a mesașul, evo, mome, ceva, cam usula, tu s-a trec de los, drozatski, vam bupa, mi-a strom, schwisi copila, tu copila, ce am stoal de tremli, copil var schwisi, zuhare, mi-a bebe geravat, houlat, zliero, gahare, va tu mine, ce mi, unari, schwisi, gahare, mi-a budze umat, a esari, schwisi, gahare, mi-a unari, schore, mi-a drua, sa cartelușii, ischiera, webzolo, tertmanet, ischiera, sihvarulit, schore, mi-a drua, feganași, tu ceven, gwinda, emdero, a echa, etira, mi-a gavice, norzec, adrept sau grup de ceven rom, am moscovși, გამოვიდა ამ რამდენიმე ხნის წინ ერთი გერმანელი ძალიან ცნობილი მეცნიერი და ამბობს ასეთ რამეს, რომ მსოფლიოსო სამი ხალხი ყავდა, რომელთაც კოსმიური სიყვარული ჰქონდათ. ესენი იყვნენ ფინიკელები, შუმერები და ქართველები. ფინიკელები და შუმერები გაქრნენ, დარჩნენ ერთი ქართველები და რა ამბობს ეს გერმანელი კაცო, ერთად აი აღთოვანებული ვარ, ამ ეს გერმანელი ამბობს, მთელი მსოფლიო უნდა გაუფრთხილდეს ამ ქართველებს, იმიტომ რომ მხოლოდ მათში დარჩა კოსმიური, არის სამყაროსეული სიყვარული დარჩაო. ანუ ეს არის საქართველოს სულიერი მისია. ჩვენ ფიქრობთ, სხვა უნდა გადაგვარჩინოს. ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ უნდა გადავარჩინოთ, იქნებს ამერიკაც, იქნებს ევროპაც, იქნებს რუსეთიც. ეხლა ბევრი მეს გაუკვირდება. ვეუბნები ყველას დავით აღმაშენებელმა, დიდგორის ომით დასავლური ცივილიზაცია გადაარჩინა, ევროპა გადაარჩინა. აი მერაბისთან ეს თქვი ვიდეო არტიკ შაშებში ვიყავით. რაღაცა პატარა ბავში ყოს ხეზე უნდა დაასვლა საპორზე და შემოვიში ბეჯზე და მან მე ფეხის დამატკა და არა კი დამსვარა კარგად მან და გამეცინა და მე მოხდა გზაში საუბარი მე და მერაბ შორის და მე ვუთხარი მერაბ ეს ლაბარაკია მე თქაი ზვიადიო თითქოს შენ გიყენებს თითქოს ისა და რატო მეთქი შენ რეკლამას შენ თას ბიჯო ზვიადიო რე ვერის კაცი შემოთხარ
ნეროზვია და აკეთებს იმ საქმეს, რომ მე უფრო სიამოვნებს ვიდრე მაგასო. როგორ მეთ, აი როგორ ის ბავშვი რო ასვი ახლა შენ, შენ უფრო გესიამოვნებ თუ იმ ბავშვს. აი და რაღაცნაირად მეთქვით, ეგა ვარ მეცოც მო. თქვენი ყავით, კარგად ზუკულა ბეჭებზე იარა ჩემ ბეჭებზე. ეს გადასარევი, უნიკალური ნათქვამი რა, უნიკალური. აი ახლა მე იმას გეუნებით სუყველა საკერო. მე რო თქვენ ის სიკეთები და ღმერთმა იმის ნახევრის ნახევარი მომცეს. მე სუყველას გლახას და სულეს რა ვიცი, მაგრამ ო რა გულის კაცი მოვიდა გადაცემა. ცოტა იყავით რა, სიამონება, ყველაზე ის სიამონება რა, ისე სხვას რო სიკეთეს უკეთებ. და მე აი ახლა მე ერთი ის ამყავს წანახლო მანა მაია შამათაო ძალიან კაი გოგო, ის შემთხვევით გადავარჩინე ბათუმში დახჭებას. ესე შევედი ზღვაში და შემთხვევით არაფერი ხდება. ხო, ხო დავინახე ვიღაცა იხჩობა და ეს მაგარიც ჩვენი ეროვნული გოგონაა და ბიჭო გადახვდი და მივდივარ წყალში, ხო იქ ვეღარ ვეწევი, მაგრამ წყალში რომ უყურებ რომ ეს გოგონა მეორე თავის ბიძაშვილს რომელიც ეკაჩებო რომ იყოს ხელს კრავს პირიქით, ხო ინსტინქტი ეგეთი უნდა ჩაითრიო. ეს პირიქითეს რომ დავინახე, ვაი მეთქი ახლა მასა ნიუსრი ამოვიყვანე და დავაწვინე ნაპირზე ახლა ყველები და გადავრჩით და დავანები თავი წამოედი, მაგრამ საკვირელება ის იყო რომ სახში რომ მივედი საღამოს გრიალია ჩვენსა დედაშვილთანა ვარ სახში და გეიბი და ყובה ვიღაცა თელი მეზობლები ულოცავენ რა ხდება, რა ხდება, შევედი როგორ უაი ეს კაცი უნდა ამოდები. ჩემი დედაშვილის ცოლის ბიჭაკული ყოფილა და სტუბრად ერთ სახში ვარ თურმე, რა ვიცი. ა ძღენვალია ესენი ხა იმ დღეს მე მინდა ისე მინდა დაუბრუნდა იმას რომ შეგრებაზე რომ ვიყავით ხა საჯარო ბიბლიოთეკაში გავხედე დარბაში როგორი პიროვნება დავინახე ძალიან ბევრი როგორ შეიძლება რომ ამ ადამიანებს ას არ ვეკითხებოდეთ დღეს ნუ აი ვთქვათ მე გითხარით პაატა პარათაშვილი თამაზ ყურაშვილი ნახე იქ და როგორი აი გურამაკაც არის ეს და რიონის ხეობასთან დაკავშირებით გურამი ბოდიში მოგიხადა რა გურამ მოემზადები და მოვარ რა მინდა რომ თქვა რომ აი გურამაკაც არის ამ რიონის ხეობასთან დაკავშირებით ჩვენ მქონდა ქალბატონი ელენე აბაშიძეა ბწკინვალე პიროვნება ბწკინვალე პიროვნება რომელიც თქვა აი ერთად ვიყავით ამ გადაცემაში აი გურამი საკაძე იყო იქ ნუ თქვა აი როგორი გურამი დღეს ავანტოგოჟაცა პერიოდია ესე იგი ნუგზარ შავთვალაძე რომელიც ნუ ახლა ამ დღეებში მე ბატონ ნუგზარისგან მოისმინე ისეთი რა ქუთაისში საავიაციო სარემონტო ქარხანა მქონდა 300 მილიონიანი პროექტი იყო რომელიც უნდა განხორციელებოდა და დღეს კარფურია იქ აშენებული ხალხო ნუ ესე იგი ის ყველაფერი რაც იყო ეს უნიკალური რამეები გატანილია იმის გავლით უკრაინის გავლით გატანილია რუსეთში აი რა უქენით ამას ამ ჩვენს ეკონომიკას რა გავაკეთეთ ეს როცა ეს ყველაფერი იყო და ამ სხვის ხარზე სხვისი გახარიბების ხარზე გამდიდრებულებმა ნაცვლად იმისა რომ პასუხისმგებლობა ავიღოთ იმაზე რომ იქნებ სამუშაო ადგილი შევქმნათ იქნებ საწარმო გავმართოთ იქნებ სოფელს მივხედოთ აი საოცარი რამდა გითხრათ ნაბატონო ირაკლი ახლა რომ აი ამ სამ გუშინ იყო მეცნიერთა შეგრება რა მოვისმინე კაცო ნახეთ როგორი ის არის ხა თქვენ სოფელი იცით და აი ხალხი ამობდა ასეთ რამეს რომ სოფელი რო შემოვიარეთ ყველა მერთად კახეთში გვეხვეწებოდნენ ბიჭო აღა 10 თეთრს უგვაზდებთ და 15 თეთრს იმაში ლაპარაკი ატამი ჯო 50 თეთრი მოგვეციტო იმიტომ რომ 10 თეთრი 30 თეთრი ჩვენ თვითონ გიჯდება ესო 50 თეთრი მოგვეციტო ან ჩვენ გვაგვიშვით ამ ბაზარში ჩვენთან რო 10 თეთრად და 15 თეთრად ყიდულობ და ის სამლარად ყიდითო ესე შვაში ვინ არიან ესენი არა ეს წურბელესებსავით რო ჩაჯდნენ ახლა მეცნიერებმა რა გადაწყვიტეს ნახეთ რომ გადაწყვიტეს რომ აი ახლა მაინც აღდგომის დღეებია და 14 რიცხვი ხო იცით რომ დიდი ქართული დღეა 14 რიცხვი ქართული ენის დღე და აი ამ დღეს აქვს სურვილი რომ ხوار გაცხადდება ეს ყველაფერი რომ აი აქ ცოტნე დადიანი ჯერ აღარ იგი ქუჩაა ცოტნე დადიანის ქუჩაა ეს დიდი მარტაცა ერთგულებით აი როგორი ის კონდა მას აი თვითონ ცოტნე დადიანის მარტაც ეს ისტორია საოცარი რამეებია ალბათ რომელიც ჩვენ შვილებს და ჩვენ შვილიშვილებს და ეგეც უნდა გადავწეთ აი აქ მოხდება გაყიდვა ნახეთ 30-40 გუშინ წინ ბაზარში ერთად რო წავედით ნახეთ რომ ის რასაც აპირებენ 15 ლარად გაყიდონ უმაღლესი ხარისხის თაფლი თანაც პიროვნება რომელიც ამას ამოწმებს ბაზარში არაფერი შემოწმებული არ არის და ამბობს იმას რომ მეწარმესაც მეწმიცემთ და ჩვენ ხალხს მივცეთ ნაკლებად როგორც ცოდვაა ხალხიო წარმოგიდგენიათ როგორ შეიძლება რომ ამ ქვეყანაში დღეს აკადრულობდეს ვიღაცა იმას რომ კახეთში 10 თეთრად 15 თეთრად ყიდულობდეს და თბილისში ყიდიდეს
ესე იგი სამლარად და გლეხი გეხვეწებოდე სოფელში რომ ჩვენ მე მომეცი 50 თეთრი და შენ ერთლარად მიყიდეო აი ამას გავაკეთებ ჩვენ აი მეცნიერები აკეთებენ ამას აი თქვენ სოფელთან დაკავშირებული და იმიტომ იმიტომ რაგას მეცნიერები ვერ გააკეთებენ თუ არ შეექნა უნივერსიტეტ აკავშირები სოფელში და გეთახმები და ამიტომ მოხდა თქვენი შეხვედრა დღეს და ამიტომ ეს ახლა მეცნიერებმა ეს ანალიზი გააკეთეს და თქვენ ხო თქვენ ახლა ამის ანალიზი რა დგინდა ისედაც იცით რომ ეს ასეა ხო მაგრამ ამას ხომ და ორგანიზება 20-იერი რატო იქნება გიცით ბატონირაგლო მეცნიერი დადგება რომ იმ სოფელში ჩავა იმას დაელაპარაკება იყიდის გადაიღებს კიდევ მეცნიერები ბატონო მეცნიერები რაზე გვჭირდება ის ჩვენ მეცნიერები ქალის კაც აი ზუსტად ეთნოგრაფიული სკოლა მუზეუმები გეთახმები ოჯახის უფროსება არის საკამათო ისინი წევრებს ისე გაზდიან პროფესორები თავყავს არ არის საკამათო მასეც უნდა იყოს მაგრამ აი ეხლა ძალიან მიხარია თანაც ნახეთ როგორი რა მოხდა მე ხა თქვენ შეიძლება ეს იცოდით, მაგრამ მე არ ვიცოდი რომ ფუტკარი დაბადებულა დედამიწასთან ერთად. დედამიწის ხნის, რასაც კი ქვია ცოცხალი ორგანიზმი, ეს არის ფუტკარი. აი, ფრინველი, ფუტკარი, დედამიწის ტოლია. ეხლა დედაენის დღეს რატო კეთდება ეს? დედაენაც დედამიწასთან ერთად დაბადებულია, ასე მაგალითად, და ერთ ფუტკრის ფუტკრის მოგონებას ან მოგიგზავნით ის კარგად. Ну ძალიან კარგი, უბრალოდ მე რამე რამე შედარებათ ვეუნების უყურავს. თქვენ ალოცილი შვილებო, დედები თუ ხარ და დედა რატო იყო ისეთი რომ მანდი სოჩა ეს ფუტკარი როზის თავის პადვალში კუთხეში საღაცა და რა ვერ ხედავს იმ ინდორელებს თუ რა, მაგრამ იმის ვალია აპლიმა მომუშაოს და გაზაროს და ასწავლოს ის არის იმის ბედნიერება. როცა შენ იმ მოვალებას ბედნიერებად აღიქვავ, შენი მომრევი არავინ არ არის რა. ო და აი ამიტომ ეს ძალიან კარგი რამ ქართული ენის დღეს ცოტნე დადიანის, აი ამ თქვათ აი მართლაც ეგა დიდი სული სისრო აქვს, აი გმირობა რომ ჩაიდინა ცოტნე დადიანმა, აი სწორედ ცოტნე დადიანის 20-ში, აი ამ უნიკალურ ეზო გარემოში მოხდება ის რომ ფუტკარი, ფუტკარი კარგი ხო არის, მერე ლექსიო აქვს ნათქვამი რომ სანთელს აძლევ ღმერთს და ადამიანს საჭმელს აძლევ, ხო? აი ამ ქართული ენის დღეს დედამიწის ტოლი ფუტკრის მიერ, აი ამ მისი რაკე უმაღლესი ხარისხის, სხვადასხვა ხარისხის, რომელიც წაბლის და წაბლის თაფლი და ბევრი სხვა რამ, რომელსაც აკეთებენ რამის სპეციალისტია ბატონი გიორგი კაპაშვილი. არის ერთ-ერთი უნიკალური პიროვნება, აი რომელმაც საფრანგეთში და სხვაგან გაიარა, ჩამოიტანა ეს ტექნოლოგია აქეთ და ჩვენ ანალიზი რო გაგვიკეთეთ და გაოცდით, რომ 500 მილიონი დოლარის პროდუქციის წარმოება შეიძლება ქვეყანაში და გარეთ გატანა, მან იმ დღეს არ ვიცი ექნება თუ არა, მაგრამ იმ დღეს გამოდის, აი ნახეთ როგორ ისა სოფელზე როგორ ლაპარაკეთ, ემის თაფლი, რა ქვია, თაფლის ძმარი, რომელიც უიშვიათებსობას ყოფილა და ერთ-ერთი სახელმწიფო უშვებს ამას და 700-800 ევრო ღირს ერთი ბოთლი, ჩვენი აღმოჩნდა უკეთესი, უფრო მეტი მას შეიტანს და ყველაზე კარგი ლაბორატორია გააჩნია გერმანელებს და არის სამი სახელმწიფო, რომელიც არის აი ამ თაფლის სახელმწიფოდ მიჩნეული და გერმანელებმა თქვეს, თქვენ არათუ შეიძლება მეოთხე გახდეთ, შეიძლება ამ ოთხეულში პირველი იყოთ. ეს პერსპექტივა აქვს, ანუ ღვინის ქვეყანა ვართ. მოდით ახლა თაფლის ქვეყანა, კაცო, თანაც ფიტკრის ფილოსოფია ყოფილა საოცარი ფილოსოფია. თქვენ წეგან ღვინოზე რო თქვით, მე ზურაბან ჯაფარიძე ხა ათ სიძე ვარ და ზურაბან ჯაფარიძე ესეთი რამეები აქვს ნათქვამი ჩემთვის რომ ღამე იძინებდა და ჭურში ხელჩავი იმიტომ რომ ამასო ღმერთთან კავშირი მაქვს ესო მაგრამ ამ დღეებში კიდე და ხშირად ამას ვიხსენებ მოგა ერთი პადიჟებს მეორეს დაეუბნება მოდიო ღვინო მაქვსო ასეთიო ნატურალური ისო კიო მაგრამ არ მოვალო შენთანო თუ მოვალო ჩემი ღვინით მოვალო რატო ღვინოს რო წურავდიო იმ დღეს შენი სეზონა სიმღერა კი არა გინება ისმოდა ღვინოს რო წურავ სიმღერა უნდა იყოს გეს მიტრა ფილოსოფია ეს. ეს არის საქართველოს ხალხო. როგორ შეიძლება ჩვენ ამ ქვეყანაში, ესე იგი აი როგორ შეიძლება ჩვენ აი მართლაც სულიერი მისია. წიგნი ხო გასოს როგორი იყოს, ზვიად გამსახურდიან დაწერა სულიერი. ყველას გვეგონა მაშინ რაღაცა ამისებით, ხო? ეხლა რეალურად აშკარად დადგა სოფლიო ისინაშ და გერმანელმა კალბატონმა საოცარი რამ გითხრა რომ გაქრაო ფინიკიელი აღარ არისო, აღარ არის შუმერიო. თქვენ დარჩით ქართველები კოსმიური სიყვარულითო. ეს გადაარჩენს სოფლიოს და მიაცით ეს კოსმიური სიყვარულს რომ გესმით რა ის არის. ნუ ხო და ამიტომ დღეს შეიძლება რა არის ის ბატონო თეო? ეს არის მე მიწერია ერთ პატარა იმას შემთხვევაში აი შეწირულები ქვია ჩვენ რა იმ ხალხს ვინც დღეს ვიბზით სიყვარულისთვის რა ჩვენ გეწირებით ხალხ მაგერ ალალად გეუნებით გეწირებით რომ ქვეყანას სიხარულით და ერთი ლექსი წაგიკითხავთ კიდე რა რომ ხლებ ბოლოს და კარგია კარგია ბოლოსკენ მივდივართ როცა ქვეყანას აბარებს სულელს
საყირავე ბლად ამზადებ ურებს. Რომ არ შექმნას მართვის პრობლემა, თვის მოადგილეთ ის ირჩევს სულელს. სულელი სულელს, სულელი სულელს, ერთად ვაბრუნებთ ჩვენ ბოლოს ურებს და გამოჩდება ჯოჯოხეთის. ეშმაკი წყნარად ახურებს ღუმელს. ღუმელის კარი ერთია ერთი, აცრის არაცრის ჩაფერფლავს უცებ, შენ კი სულ ელი, ელი და ელი, ღუმლის მასლად დარჩა სულელი. Ესე იგი, აი ზუსტად ის, რაც მსოფლიომ დაოსის კონგრესზე თქვა რამდენიმე წლის წინ, მსოფლიოს მომავალი არის კონვერგენციის თეორია. ეს რა თეორიაა? ძლიერის თეორიაა. თეორია, რომელიც ზვიად გამსახურდია ამ რამდენჯერმე ვთქვი, გამოიტანა პარლამენტში და ვერ გაუგეს მაშინ. და ეგონათ, რა არის კონვერგენციის საყდენი? კონვერგენციის საყდენი არის ის, რომ ესე იგი კაპიტალიზმის საუკეთესო ნიჭის ძალაუფლება, ანუ კონკურენცია შეერთებული ევროპული სოციალიზმის საუკეთესოსთან დაცული ადამიანი. ამას წამოუხდნენ პარლამენტში, მაშინ ვესწრებოდი ამ სხდომას და უთხრეს სოციალიზმი გინდაო. აი რამდენი წლის შემდგომ აღიარა. სხვა შორის მე ვთქვი და ვიმეორებ, როდესაც მე შევხვდი პირველად ასეთი ერთ-ერთში, როცა დავილაპარაკეთ ბატონ ზვიად გამსახურდიას, როცა უკვე ის პრეზიდენტია, მანამდე ბევრი შეხვედრა ჰქონდა, როცა ის პრეზიდენტია, მან მითხრა რაიმე ესეთი ხო არ არის, რომელიც და მე ეს კონვერგენციის თეორია უთხარი მას, რომ ეს ვისწავლიმეთ კი გარეთ, რომ ვიყავით, ჩემზე უკეცად აღმოჩნდა, რომ იცოდა ეს. და ერთი კვირის შემდგომ, შეიძლება ეს განსაზღვრული ქონდა, მაგრამ ჩვენი საუბრიდან ერთი კვირის შემდგომ გამოვიდა და პარლამენტში თქვა, რომ კონვერგენციის თეორიას მახსოვს მაშინ თედო ატაშვილის ხვეები ესენი წამოუხდნენ და აწ და გავიყავით, მაშინ დაიწყო მთელი უბედურება ყველაფერი და მსოფლიომ აღიარა, რომ კონვერგენციის თეორია არის მსოფლიოს მომავალი, რომ კაპიტალიზმი ამოწურა, აი გედრა მოსელება გააკეთეს კაპიტალიზმის ფუძემდებლებმა, რომ ამოწურა თავისი ის აბსოლუტურად აღარ აქვს არავითარი მომავალი და ინკლუზიური კაპიტალიზმის თეორია შეთავაზეს, რომელიც როგორც ნოდარ ნათაძე მითხრა, შეერთებულია და ნოდარ ნათაძემ ამ თეორიას უწოდა კომუნისტური კაპიტალიზმის თეორია. ანუ შეერთებული კონვერგენციის, რა არის კონვერგენციის თეორია? ძლიერზე. რატო იყო დავით აღმაშენებლის ეპოქა ძლიერი? რატო იყო? იმიტომ რომ თვითონ დავით აღმაშენებელი იყო ძლიერი და არ ეშინოდა რომ ძლიერი დაეყენებინა გვერდით. გადასარევი ლექსი თქვი, მოიყვანებენ, ნუ ხე სულელი სუს ვიღაცას ისეძებს თავისე, უფრო სუს კიდე ის უფრო თავისე და აღარ არის ეს სიტყვაც ქართული სტო. სულელი, სულელოდები, რომ შენ გასაკეთებ სხვა გააკეთე. სულელი სულელს, სულელ ამერიკა რას გეტყვი, საფრანგეთი წადირეშურო, მიხედე ჩვენ ქვეყანას რა რაღაც ეს 21 წლიანი პროგრამა, ეს 21 პუნქტიანი პროგრამა, იმედის პროგრამა, მიზანია სამშობლო და ადამიანი. სხვა ყველაფერი ხელისუფლების ჩათვლით საშუალება ამ მიზნის მისაღწევად. აქ სწორედ ის 21 პუნქტია ჩამოყალიბებული, რომელიც ცვლის მართვის სისტემას ქვეყანაში და აბრუნებს ეროვნულ საწყისებზე. ეს სწორედ მეცნიერების მონაწილეობით შედგა. ეს სწორედ ეროვნული სულის მეცნიერების მონაწილეობით შედგა. მე ძალიან მინდა, რომ ჩვენ მართლაც 26 მაისს, აი ბატონო ირაკლი, ერთად თქვენ და ჩვენ უნდა შევძლოთ ვთქვათ, რომ გვყავს თუ არა ჩვენ პასუხისმგებლიანი ხელისუფლება? თუ გვყავს, დაუკრათ ტაში და უთხრათ მადლობა. თუ არა გვყავს პასუხისმგებლიანი ხელისუფლება, ჩვენ თვითონ ვართ ის ხალხი, ვისაც გვეკისრება პასუხისმგებლობა იმისთვის, რომ არ გვყავდეს უპასუხისმგებლო ხელისუფლება ქვეყანაში. მაშინ მოვიწვიოთ, აი ხელისუფლებაში ვინც აყვავს რა გვარებს, იმათი გვარის საგვარეულო კავშირის უფროსები, ყველასი უნდა იყოს წესი და რიგით, ან წარმომადგენლები, მოვიწვიოთ და იმათ თქვა, რომ ეს შემარცხენელია მათთვის, ეს გვარის ხალხი თუ და ჩვენ კარგი რამე ამბობ, უნდა გავაგზელოთ ეს საუბარი. დიდი მადლობა ბატონებო, დღეს ძალიან გულიანი კაცი, ეროვნულ მოძრაობასთან დაკავშირებული, მერაბ კოსტავას ერთ-ერთი საუკეთესო მეგობარი და მისი იდეების დღეს რამდენჯერ ახსენა და მაგ მოსვლამდე და რამდენჯერ ახსენა, როგორ თქვა, რომ მერაბ კოსტავასთვის ხელისუფლებაში მისვლა აბსოლუტურად მიუღებელი იყო. აი ამას ნიშნავს ერისკაცები. ამიტომ ამბობ ჩვენ ამ წიგში რო არის, რომ საქართველოს ყავს კიდევ ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ ერთი 30-40 ადამიანი, რომელსაც თანამდებობა კი არ უნდა, მაგრამ ჭკუა მოეკითხება, ისე იცხოვრა, რომ სიბძნია რაღაც ის არის და ამით არის შეიქმნა როგორც პატრიარქმა ბძანა, ესე იგი სახელმწიფო კაცების საკრებულო და ეროვნულ საკითხებს ამ ახალს უნდა მეთათვირებოდეთ. გურამ დოჩანაშვილი რო ყავდა თავისუფლების ინსტიტუტს, როგორ უნდა კითხო მიწა გავყიდო თუ არ გავყიდო და როგორ უნდა მიიღო საერთოდ გადაწყვეტილება, რომ მიწა გავყიდო 21 პუნქტის პირველი პუნქტია, რომ მიწა არ იყიდება და ყველაფერი ბატონო თებურ მამა სხვა მიმართულება აქვს. ამათ ისე ეშინიათ, ისდენიათ მიქარული ერისინაში, რომ როდის დაგვეტაკება ეს ხალხი
Peragonia, dacă din pandemie de aici, ratul a dat scăpul. Este pandemie, am avut demitor, sopliu, mețrene, ma dam, ce zestru, mă să-l odnilem, sopliu, socialul, revoluția. Sopliu și simte voda, este ce voda, uce, voda și de RHU, da, am miliarde de repta, dar trebuie să-i pandemie. Aba, rar, spato, nu am rău, i se tirame, i hteva, da, Marta Ligitcat, ai Costava Scalx, n-ai ricați, i ghive, cu atât, ai imperiul, i seronul, mă gândesc, i ghive, zuiat, gam sa hurdias, se ghia, cațelul, sa ce s-a autoritate. E cneboda, dres, haieri vita, sacero, imitovrom, rodesac, transgenderi, ftiskac, șiadara, americis, prezidentma, kam uidodne, nisi nida, itchodne, ro, čven Amerika, vihvars, da americis, prezidenti, asetrames, arunda la parakubdeo, da čventan, americis, prezident, eshalhi, amerikeli halhi, zlieri halhi, magra aršei zleba, romeli me kvernis, prezident, patkvas, is, romc avides, biblis, inavde, da aršei zleba, sakartuloši, čven, am prezidentem, slide, gamovida, izajamisi, temuričkonia, da, tkvaro, americas, haus, aiseti, da tanac, esa, aks, natkvami, horo, johnson, ikopila, ragadza, turme, čventan, ars, merab, costa, arz viat gamsa kurdi arzi ulișar tava rolma cețira tavida da da tavida eseni aravin arqopila da laparakoben usindisot rom kartveloba brzola arvicito mashin odesas tvkat brzola kartvelom romici teli istoria amis da dastureba khom chven ertaderti erivart romelisats mona aravin qolia da qelaze mishnolovani ra ari rom ertaderti erivart romeli chveni martmadideblobis gamo vixtidit gadasakhats es aseti ram soplio istoriam aritsis aritsis რომ 100 000 წამებული ერთდროულად და ვიცით რაც იყო ეს რა რა ის იყო ეხლა ეხლა ადვილია ამის თქმა თუმცა ეხლაც უნდა გზნობდე პასუხისგებლობას რომ ადამიანს ეუნ დაადგი ხაც ფერქიო და არ დაადგა და ამის გამო კლავდნენ აი გამ კლავს ვეცდოთ რომ როეონები ამ ხალხს ახლა ვინ ომრე და ვინ წამოყვეთ ყველას რომ პირბადია გაფარებული ციფაცეკას 100 000 პირბადე გაიკეთე თუ მაში მეონება კონტროლირო რომ მეუთხარი შვილო შე რომ მეონები გაიკეთე არ მინდა და არ შემიძლია და შე რომ ახლა ფული მოგი ხელფას Romogi matur, nu tchujer, da, era cum se spune, adică bine, mesur, argesur, mesur. Ise mesur, da, tu, zorcmena, olezi magari, adam, e visat. Da, ratma unde, ratma. Și și are samozdat proces, giclaus, imunitate. Voglet, mai ți mediana, zalian imediani, ca să-i hudres, ca da se mași. Patoni Irakli Gagnice. Mica stând dacă avșii republicații, sopel stând dacă avșii republicații, cați romeli să țacme uke tebea, cați romeli să eronul i gans obitare, cați romeli să eronul mireptan, iho, megobrobda, cați romeli să stanam de goba, araz dros arutovia, dar s-a interesat, cați romeli să dresa sambobs, davi capiți od helebi da vid schorot se quarubit, davi capiți od helebi da vid schorot se quarubit, te sa asta ca tu nu-ți mă uval, te dimadloba. Arabs, te dimadloba.